მოგემოდებით. კარგად, ხო რა. კარგად, მადლობა. მადლობ. რალმაზი სახლი გაქვთ, აი რამდენი ყვავილები? ყვავილი ბევრი კი. ჩაჩუკა საფრანგეთის პრეზიდენტმა. აჰა. რომელმა? ოლანდმა. ჭიამაიებსაც უხდება, რომელიც მრავალნაირი გაქვთ, ხო? მეფერები ხანდახან ტერს როწმინდა. ესეთმა მეგობარმა მაჩუკა როგორც ჩანს დიზაინერებსაც ძალიან უყვართ ჭიამაიებს. ძალიან ლამაზია თვითონ დიზაინი და სონიერი კიელის ჭიამაია, ქალბატონ მაია. ეს არის ჩემი სპეციალური გალერეა. თითეული არის სხვადასხვა ქართველი მხატვრის მიერ შესრულებული საშობაო მისალოცი ბარათი. ეს ტრადიცია დაიწყო როდესაც გავხდი ელჩი და რამდენიმე ასეული იგზავნებოდა მთელ მსოფლიოში. და მაგალითად ესენი არის ზურაბ ნიჟარაძე. ეს ორი არის ირაკლი სუთიძე. კიდევ ერთი არის გია ეცგვერაძე. სუდან პეტრიაშვილი. ეს ორი არის ოლეგ ტიმჩენკო. ლევან ლაღიძე. აი ეს გააკეთა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს წლევანდელი საშობაო ბარათი. მოვიფიქრე ესეთი ძალიან მარტივი დიზაინი. და აქ დავაწერეთ Made in Georgia, მეორე მხარეს აწერია ქართულად. და ამაში იდო აი ეს ქვასანაყი ქართული. ქართული. აი ეს ორი პატარა ტომსიკა, ასევე ქართული. ამაში არის კაკალი და ამაში არის საცივის გასაკეთებელი სანელებლები. და აქ არის ტექსტი, რომ ეს არის ჩვენი ტრადიციული კერძი საახალწლოდ და რეცეპტი, რომელიც არის ჩემი დედამთილის. ეს მინანქრებიც არის ნათიას პაციენტების გაკეთებული. ერთი პაციენტი უბრალოდ ჩოთა ქვია იმ ბიჭს, ძალიან კარგი ბიჭია და მე ამას ყოველთვის ყიდულობ, როცა აქვს გამოფენა. რა თანამდებობის პირიც არ უნდა იყო, თუ რაღაც ლამაზი კაცი აუცილებლად იპყრობს ეს ყურადღებას და აუცილებლად ვიღაცა გეკითხება რა არის. და მე ძალიან ამაყად ვამბობ ხოლმე ასეთ დროს, რომ ეს არის საქართველოში დამზადებული ქართველი დიზაინერის. მაგალითად, ეს არის პირველი კოსტუმი, რომელიც მე ვთქვათ, აი ასე წარმოვაჩინე, თამუნა ინგოროყვას ნამუშევარია ხევსურულ სტილში და ეს მეცვა საახალწლო მიღებაზე გერმანიის პრეზიდენტთან. ესეც არის თამუნას კაბა, რომელიც მეცვა ჰოლანდიის დედოფალთან მიღებაზე. ერთ-ერთი პირველი, რაც ავთოსი მეცვა, იყო ეს წითელი კოსტუმი. ძალიან ლამაზი. მეცვა პრეზიდენტის ინაუგურაციაზე. აი ეს კოსტუმი მეცვა ასოცირების ხელმოწერაზე, რომელიც ესეც ავთოსი, ხო? სამი ნაწილისგან შედგება, ესეც ავთანდილია. იგივე ვრცელდება სამკაულებზეც. აი ეს არის ირინკა გაჩეჩილაძის სამკაული, რომელიც ძალიან ხვდება საღამოს კაბებს. აი ეს ჩემი ძალიან საყვარელი სამკაულია, ჩემი მეგობრის ნაჩუქარი, რომელსაც ასევე ხშირად ვიყენებ და ფოკანი, რომელიც სამწუხაროდ უკვე აღარ არის. ელსაბამი ძალიან ბევრ ამას უხდება და ეს ბეჭედი, რომელიც მას უხდება. ვარ მოარული ქართული რეკლამა. დებით. კარგად, ხო რა. კარგად, მადლობა. მადლობ. რალმაზი სახლი გაქვთ, აი რამდენი ყვავილები? ყვავილი ბევრი კი. ჩაჩუკა საფრანგეთის პრეზიდენტმა. აჰა. რომელმა? ოლანდმა. ჭიამაიებსაც უხდება, რომელიც მრავალნაირი გაქვთ, ხო? მეფერები ხანდახან ტერს როწმინდა. ესეთმა მეგობარმა მაჩუკა როგორც ჩანს დიზაინერებსაც ძალიან უყვართ ჭიამაიებს. ძალიან ლამაზია თვითონ დიზაინი და სონიერი კიელის ჭიამაია. ის არის ოლეგ ტიმჩენკო. ლევან ლაღიძე. აი ეს გააკეთა როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს წლევანდელი საშობაო ბარათი. მოვიფიქრე აი ესეთი ძალიან მარტივი დიზაინი. და აქ დავაწერეთ Made in Georgia, მეორე მხარეს აწერია ქართულად. და ამაში იდო აი ეს ქვასანაყი ქართული. ქართული. აი ეს ორი პატარა ტომსიკა, ასევე ქართული. ამაში არის კაკალი და ამაში ქალბატონ მაია. ეს არის ჩემი სპეციალური გალერეა. თითეული არის სხვადასხვა ქართველი მხატვრის მიერ შესრულებული საშობაო მისალოცი ბარათი. ეს ტრადიცია დაიწყო როდესაც გავხდი ელჩი და რამდენიმე
ასეული იგზავნებოდა მთელ მსოფლიოში. და აი მაგალითად ესენი არის ზურაბ ნიჟარაძე. ეს ორი არის ირაკლი სუთიძე. იქით კიდევ ერთი არის გია ეზგვერაძე. სუდან პეტრიაშვილი. ორში არის საცივის გასაკეთებელი სანელებლები. და აქ არის ტექსტი, რომ ეს არის ჩვენი ტრადიციული კერძი საახალწლოდ და რეცეპტი, რომელიც არის ჩემი დედამთილის. ეს მინანქრებიც არის ნათიას პაციენტების გაკეთებული. ერთი პაციენტის უბრალოდ ჩოთა ქვია იმ ბიჭს, ძალიან კარგი ბიჭია და მე ამას ყოველთვის ყიდულობ, როცა აქვს გამოფენა. რა თანამდებობის პირიც არ უნდა იყო თუ რაღაც ლამაზი კაცი, აუცილებლად იპყრობს ეს ყურადღებას და აუცილებლად ვიღაცა გეკითხება რა არის. და მე ძალიან ამაყად ვამბობ ხოლმე ასეთ დროს, რომ ეს არის საქართველოში დამზადებული ქართველი დიზაინერის. მაგალითად, ეს არის პირველი კოსტუმი, რომელიც მე ვთქვათ აი ასე წარმოვაჩინე, თამუნა ინგოროყვას ნამუშევარია ხევსურულ სტილში და ეს მეცვა საახალწლო მიღებაზე გერმანიის პრეზიდენტთან. ესეც არის თამუნას კაბა, რომელიც მეცვა ჰოლანდიის დედოფალთან მიღებაზე.